უფსკრულის ქრისტე, იტალია, 17 მეტრი, 56 ფუტი. გემი იონგალას ნამსხვრევები ავსტრალია, 32, 30 მეტრი, 92, 98 ფუტი. დიდი ცისფერი ხვრელი ბელიზი, 124 მეტრი, 407 ფუტი. ცისფერი ხვრელი ეგვიპტე, 130 მეტრი, 426 ფუტი. ლოხ ნესი, გაერთიანებული სამეფო, 230 მეტრი, 745 ფუტი. მკვდარი ზღვა, დასავლეთ აზია, 306 მეტრი, 1004 ფუტი. ტახოს ტბა, ＡＳШ, 501 მეტრი, 1645 ფუტი. კრეიტერის ტბა, ＡＳШ, 592 მეტრი, 1943 ფუტი. დიდი მონების ტბა, კანადა, 614 მეტრი, 2014 ფუტი. ვოსტოკის ტბა, ანტარქტიდა, 900 მეტრი, 2952 ფუტი. კასპიის ზღვა, აღმოსავლეთ ევროპა, დასავლეთ აზია, 1025 მეტრი, 3360 ფუტი. ბაიკალის ტბა, რუსეთი, 1620 მეტრი, 5315 ფუტი. შავი ზღვა, აღმოსავლეთ ევროპა, დასავლეთ აზია, 2610 მეტრი, 7545 ფუტი. აღმოსავლეთ წყნარი ოკეანის ქედი, წყნარი ოკეანე, 2540 მეტრი, 7366 ფუტი. გლობალური ოკეანის საშუალო სიღრმე, 3682 მეტრი, 12080 ფუტი. ტიტანიკის ნამსხვრევები, ატლანტის ოკეანე, 3810 მეტრი, 12500 ფუტი. გემი ჯონსტონის ნამსხვრევები, ფილიპინები, 6460 მეტრი, 21800 ფუტი. პუერტო-რიკოს ღარი, ატლანტის ოკეანის მაქსიმალური სიღრმე, 7380 მეტრი, 21983 ფუტი. ტონგას ღარი, წყნარი ოკეანე, 10882 მეტრი, 35702 ფუტი. მარიანას ღარი, წყნარი ოკეანე, 10825 მეტრი, 35766 ფუტი.